ძალიან საინტერესო ადგილას მივდივარ. არის ესეთი ადგილი Royal Oak. ეს არის James May's pub-ი, რომელსაც ასევე აქვს პატარა სასტუმრო. დავჯავშნი ამ წუთას ადგილი იქ, მივდივარ, დავრჩები James May's pub-ში. ამის შემდეგ გავემგზავრები უკვე Jeremy Clarkson-ის ფერმასთან. იმასაც ვნახავ და მე იქიდან წავალყვი აეროპორტში. გზად არის რა, როგორც გავარკვიე. წავედით. ძალიან მაგარი რაღაცები გველოდება წესით. ვინმე რომ მითხრას გაიხსენეს 3 რამ 2000-იანი წლებიდანო, პირველი აუცილებლად გამახსენდება ვარდების რევოლუცია, ბალიჩათი და თოფგირი. და მხოლოდ ეს უკანასკნელი პოზიტიურად. თოფგირი ჩვენი თაობის ბავშვებისთვის იყო რეალობისგან გაქცევის ყველაზე იაფი და მარტივი გზა. თუ მკითხავთ, როდის იყო ყველაზე ბედნიერი 10 წლის ნიკა, გეტყვით რომ 10 წლის ნიკა ყველაზე ბედნიერი იყო ხოლმე, როდესაც კვირაში ერთხელ საღამოს 10 საათზე ჯდებოდა კარმის გამათბობელთან, რომელსაც მისაფარებელი ჰქონდა მოხსნილი და უყურებდა როგორ ტესტავდა 3 ზრდასრული მამაკაცი მდიდრულ ავტომობილებს და ოცნებობდა რომ ერთ დღესაც მეოთხე ის იქნებოდა. 18 წლამდე მე არ მყოლია არც ერთი კუმირი გარდა ამ 3 ადამიანისა. ალბათ 10 წლის ნიკა ვერასოდეს წარმოიდგენდა რომ ერთ დღესაც 3-ვეს შეხვდებოდა. ხოლო დაახლოებით 8 წლის შემდეგ კი მათი ბიზნესების მოსანახულებლად წავიდოდა ინგლისში. პირველი ბიზნესი James May's pub-ი იყო, Royal Oak. ასე ქვია James May's pub-ს, რომელიც ჩიჩესტერიდან დაახლოებით საათნახევრის სავალზეა. გზად ულამაზესი ნათესები, სოფლები და პეიზაჟები გავიარე. და დაახლოებით საათი და 40 წუთის სიარულის შემდეგ მივადექი James May's pub-ს. James May's pub-ი სტანდარტული ინგლისური დიზაინის მქონე შენობაა, რომელიც 20-იანი წლების ინტერიერშია გადაწყვეტილი. დავბინავდი თუ არა გადავწყვიტე რომ მესადილა. თუმცა მითხრეს რომ რესტორანი 12 საათზე იღებოდა, ამიტომ მომიწია რომ დაახლოებით 1 საათი რამენაირად გამეყვანა. ასე გამოიყურება ოთახი, მეგობრებო, ამ წამს შემოვედი. აი, ესეთი პატარა ოთახია, რომელიც არც იაფია. 180 ფუნტი გადავიხადი ამაში, $223. ნუ ჯერჯერობით ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ James May's რო არ იყოს აქაურობა, არავინ არ ივლიდა. 12 საათის მოახლოებასთან ერთად გარემოც გამოცოცხლდა. ნამდვილად არ მოველოდი ამდენ მომხმარებელს. აბა ჩავიდეთ, ახლა ვნახოთ, რამდენი მომხმარებელი ყავს James May's. ხო, მართლა ამოსასვლელი ამიჩვენებია, ეს არის ამოსასვლელი, ესეთი ვიწრო ამოსასვლელია და მოდი ახლა ჩავიდეთ, გავიდეთ. Hi. Can I have a seat somewhere or is it all busy? Any free table should be okay. Okay. ჩამოვედი დაბლა. აი ესეთია, ეს გარემო, სადაც შეგიძლია რომ იყვებო. დაახლოებით როგორი გარემო იცით? აი ჩვენთან რო პერევალზეა ხოლმე რა, ხის კამები და ასე შემდეგ. ეგეთი გარემოა. როგორც ჩანს, ხალხში ძალიან პოპულარულია ეს ბარიაკ, იმიტომ რომ ბევრი მოვიდა. როგორც კი სამზარეულო გაიხსნა, 12-ზე იხსნება სამზარეულო და მაგიდებიც დაჯავშნილია რა. ერთი მაგიდა მე გამომინახეს, იმიტომ რომ რეზიდენტი ვარ და მაგის გამო ერთი მაგიდა ჩემთვის დააკავეს მოკლედ. და მაგიტო ვზივარ ახლა აქ. საკმაოდ წყნარი ადგილია, კი არა და ძალიან წყნარი ადგილია. ფლად გზის პირადაც არ არის. მგონია რომ ეს რომ James May's pub-ი არ იყოს, აქ ამდენი ხალხი არ იქნებოდა რა. მგონია რომ მის გამო აქ ამდენი ხალხი. რო გითხრათ რომ გარემო რამე აკლია თქო, მოგატყუებთ არა? ყველაფერი ისია როგორც უნდა იყოს, ასეთ გარემოში. ეს არის ერთი წყნარი ადგილი, სადაც ხალხი მოდის რომ იყვებოს, დაისვენოს და სიწყნარეში იყოს. ეხლა მენიუს გადავხედავ. მაგასაც განახებთ. უცბად შევჭამ და მე წავალ აქვე ერთგული რაღაცეები ყოფილა დასათვალიერებელი, მაგასაც დავათვალიერებ, თქვენს განახებთ. რა თქმა უნდა. და თან გეგმა უნდა შევადგინო, ხვალ მინდა რომ Jeremy Clarkson-ის ფერმასთან გავიარო რა. და ის pub-ში, რომელიც პოპულარული გახდა. ასე რომ დაელოდეთ, ძალიან საინტერესო რაღაცები გელოდებათ ამ ვიდეოში. ასე მგონია. მეც არ ვიცი რა იქნება. არ მაქვს არაფერი დაგეგმილი, ამ წუთას უნდა დავგეგმო რაღაცეები. და ერთად ვნახოთ, მოდი. ხო მართლა არ დაგვაუწყდეს რომ ამ მოგზაურობაში ჩემს გვერდით არიან Karu, პორტალი და კურსი G. ეს სამი კომპანია, ნუ Karu გასაგებია ახლა ჩემია და კურსი G-ს და პორტალს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. ძალიან დიდი მადლობა მეგობრობისთვის, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი კარგი კონტენტის გაკეთებაში მეხმარებით. წავედი ახლა
დავგეგმავ რაღაცეებს და დაგიბრუნდებით უკვე, როდესაც მექნება რაღაცა გეგმა, რას ვაკეთებ. მიმტანმა მირჩია, რომ ამეღო ღორის მუცელი. და იმის გამო, რომ ეს მიმტანი რამდენიმე ზედმეტ კილოგრამს ატარებდა, შეიძლება ითქვას, რომ ეს ზედმეტი კილოგრამები ორნიშნაც იყო, გადავწყვიტე, რომ მისთვის დამეჯერებინა. მოვიდა რაც მირჩია, რომ ამეღო, ეს არის pork belly, ანუ ღორის მუცელი. ისე კარგად გამოიყურება. მოდი გაჩვენებთ. ესე გამოიყურება. მოდი გავსინჯოთ ნახოთ. ეს რა არის? ორცე რა ძალიან გემრიელია. Oh shit, დაიშალა ეგრევე. აკამდე სად ვიყავე? ძალიან გემრიელია. ძალიან. ამ პუტკუნების ცოდნია რაღაც გემოების არჩევა. ასეთი გემრიელი რაღაცა. ახალი კერძი დიდი ხანი არ მჯამია. ურა გემრიელია. აი როგორი გემრიელია, იცი? კახურწვაც, აი ფენაკონი როა. დაუმატეს რაღაცა ხრაშუნა. უფრო სუბუქი საჭმელი გახა. აუ, ძალიან კაია. ჩემგან ფუდბლოგერი არ გამოვა, მაგრამ ეს ძალიან კაია. აბა მოდი სხვა რაღაცეებთან ერთად ვცადოთ. პირველ ჭამე ინგლისში გემრიელად. 10-დან 15. არ მოვიდოდი ნამდვილად. მოკლედ ხალხი აქ საჭმელას როგორც ჩანს ჯეიმს მეის გამო არ დადის. ასეთი გემრიელი რაღაცა ხო დიდი ხანი არ მიჭამია ახალი, მაგრამ აი ძველებიდანაც რა ყველაფერი რო შევადავ რაც მიჭამია ალბათ ტოპ-10-ში შეიძლება მოხდეს, შეიძლება. ძალიან კაია. ახლა ველოდები main dish, ანუ მთავარს ეს იყო სტარტერი, მთავარს ველოდები, ვნახოთ იმაში თუ გაამართლებს რეკომენდაცია. უკვე დავგეგმე რაღაცეები, დღეს აქ დავივლი ირგვლივ რაღაცეებია სანახავი, მაგას ნახავ. Oh, this was the most delicious thing I ate in this trip. რაღაცები დავგეგმე, დღეს ირგვლივ რაც არის რაღაცეები, მაგას ვნახავ. და ხვალ უკვე წავალ ჯერემის ფარმისკენ და გზაში კიდე რაღაცებია სანახავი. ბოლოს უკვე ჯერემის ფერმასაც ჩავადგები და იქვე არის ბარი, რომელიც პოპულარული გახდა ჯერემის ფერმიდან და მაგასაც ვნახავ. ხვალაც იქ მე სადმე დავრჩები, არ ვიცი ჯერ სად დავრჩები. ყველაზე მეტად ესეთ მოგზაურობებში ეს მომწონს, როდესაც არაფერი არ ვიცი ხოლმე. მე მიყვარს ასეთი მოგზაურობა. როდესაც დაგეგმილი არ მაქვს არაფერი. ვერ ვიტან, როდესაც მოგზაურობას მიგეგმავენ რა, იმიტომ რომ ვიცი რა უნდა მოხდეს. რაღაცნაირად ვიწყენ რა. რო არ ვიცი რა უნდა მოხდეს. მე რომ ხიარულობს. ზოგადად გაურკვევლობაში უკეთ საზრდოობ ხოლმე თავს. თავარი კერძიც მოვიდა და ეს უკვე ძალიან გემრიელად გამოიყურება. მოდი გაჩვენოთ. ცოტა როგორია, იცი? აქაურობას რო არ შეეფერება ეგეთი მაღალი დონის გაწყობა აქვს კერძებს. ნამდვილად არ მოველოდი, რომ ჯეიმს მეის პაბში ესეთი გემრიელი რაღაცები იქნებოდა. და იმასთან ერთად მოვიდა, ყველთან და კარტოფილთან ერთად. მოკლედ ეს მე მგონი ძალიან გემრიელი იქნება. აბა ვნახოთ. არ ხადაო ეს რა. ძალიან კარგი ჩანს. აბა ვნახოთ. დაჭერა ჭერს. And then he wanted to save me to go with it. But ასე გემრიელია ჩემო თუ შეიძლება. ბრიტანეთში აქამდე რატო ჭამდი რაღაც საზღვრებს? ვერთ რა გემრიელია. ფასებს რო ჩავხედე. შეხედე შე როგორი ძვირი ყოფილა სხვა რაღაცებთან შედარებით თქვა ეს ვთქვი, მაგრამ საერთოდ არ არის ეგრე. რანაირად თქვა არ ვიცი. ვიღაცა ეს რო ვიღაცა ეთქვა ვიდეოში და მე უყურებდი ვიტყოდი ატრაკებს თუ, მაგრამ კარტოფილიც კი განსაკუთრებულად გემრიელია. აი წავედი ახლა, ჩემი ჭამის ყურება თქვენ არ გინდათ? უცბად კვებას დავაფთავრებ და წავალ ეგრევე დავიძრები და განახებ ირგვლივ გახდება. წავედი ახლა და მოვიდე რაღაცები ნახო, აქაც განახებთ. ახლა მოვედი ჯეიმს პეინის პაბთან ახლოს მდებარე სოფელში, თისბური ვილიჯი არის, რომელიც ისეთი ლამაზია, უბრალოდ მინდა რომ დაგათვალიერებინოთ. ამას შეხედეთ. ისეთი სიწყნარია, რომ მცხვენია რომ ვლაპარაკობ, ანუ ხმის ამოღება არ მინდა.
თისბური ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქი /სოფელია ინგლისში. ისტორიული ფაქტები ამტკიცებს, რომ აქ ქვის ხანიდან ცხოვრობდნენ ადამიანები. ასევე თისბური იყო ქვების მოპოვების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი ინგლისში. სწორედ აქედან მოპოვებული ქვებით აშენდა სოლსბერის საკათედრო ტაძარი, რომელიც ინგლისური გოთიკის ერთ-ერთი საოცრება. 2020 წლის შემდეგ თისბური აღიარებულია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი საცხოვრებლად დიდ ბრიტანეთში, რადგან აქ თანაბრად არის ბუნების სიმშვიდე, ხელოვნების სცენა, ისტორიული ინფრასტრუქტურა და ლონდონთან სატრანსპორტო კავშირი. ჩემი პირადი წარმოდგენით კი შემიძლია გითხრათ, რომ თისბური ერთ-ერთი საუკეთესო სოფელია, რომელშიც ოდესმე მყოფილვარ. თან მე გამიმართლა და აქ მოხვდი სპეციალურ დროს, როდესაც ტარდება საფრთხობელების ფესტივალი. თითოეული ოჯახი აკეთებს და საკუთარ ღობესთან გამოდგამს საფრთხობელას, რომელიც არის დანომრელი. შენ შეგიძლია დარწმუნდე, რომ ამ ნომრების მიხედვით ყველა საფრთხობელა ნახე და ასევე ფესტივალის ბოლოს გამოვლინდება საუკეთესო საფრთხობელა, რომელსაც რაღაც სიმბოლური პრიზების გადაეცემა. აქვე არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვარდორის სასახლე, რომელიც მე-14 საუკუნეშია აშენებული. ეს ინგლისის ერთ-ერთ ყველაზე ისტორიულ სასახლედ მიიჩნევა და ძალიან მარტივად გაჩვენებს, თუ რატომ უნდოდა ყველას, რომ სამეფო ოჯახის წარმომადგენელი ყოფილიყო, იმიტომ რომ დღესაც აქ ყოფნა განსაკუთრებულად იგრძნობა. ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ჩუმი და სასიამოვნო ადგილი იყო, სადაც კი ოდესმე ყოფილვარ. და აქ უკვე დავფიქრდი, თუ როგორი სოფლები მინდა ჩემს ქვეყანაში. ამ ფიქრებში კი უკვე მზეც ჩავიდა და მომიწია დაბრუნებულიყავი უკან, რომ მეორე დღისთვის მომზადებულიყავ. გათენდა დილა, წამოდი ხა ჩავიდეთ ნახოთ ჯეიმს მეის რა საუზმე აქვს. ცოტა უცნაურად არის ყველაფერი. საათნახევარია მარტო საუზმე, მაგრამ ნახოთ. ეს არის breakfast-ის მენიუ. ნახოთ აბა, რამდენი გემრიელია. Or maybe full English breakfast with the scrambled egg, okay? საუზმეზე გვემსახურებოდა ადამიანი, რომელიც ძალიან გავდა ჯერემი კლარკსონს. თითქოს ჯეიმს მეიმ სპეციალურად მოძებნა ჯერემი კლარკსონის მსგავსი ადამიანი, რომ დაესაქმებინა თავისთან და ჯავრი ეყარა ყველაფერზე, რაც კი ჯერემი კლარკსონმა წლების განმავლობაში აწვავა. ასე გამოიყურება ჯეიმს მეის დილის საუზმე, გვაქვს ბეკონი, scramble კვერცხი, ლობიო სტანდარტულად, როგორც ინგლისური დილის საუზმე შეეფერება და სოსისი, რომელიც ალბათ ყველაზე უგემური სოსისი იყო, რომელიც ოდესმე მიჭამია. საუზმის შემდეგ უკვე დრო იყო, რომ წავსულიყავი, რადგან ჯერემი კლარკსონის პაბი დაახლოებით 2 საათის სავალზე იყო, ხოლო მანამდე ძალიან მინდოდა მენახა ერთი მნიშვნელოვანი მონუმენტი, რომლის ნახვაზეც მთელი ცხოვრება ოცნებობდა. ვიყიდე ბილეთი, გადავიხადე 30 ფუნტი და ეხლა ველოდები შატლს, რომ მივიყვანოს იქამდე. ფეხითაც შეიძლება მისვლა, მაგრამ ფეხით 9 საათზე მეტი უნდა. და დღეს ძალიან ბევრი მექანა სამოძრაო და ცოტა ენერგიების ვინა დავზოგო. ამიტომ მივიდივარ შატლში. აი ხა ჩავსხდებით ავტობუსში და მივალთ 3 წუთში დაყრდნ ქვევამდე. და აი მოვახციე სტოუნჰენჯამდეც ერთ-ერთ ყველაზე ამოუცნობ და დიდ საოცრებამდე კაცობრიობის ისტორიაში. ეხლა მივიდეთ ცოტა ახლოდან, შევხედოთ 5000 წლისა ეს ქმნილება. სტოუნჰენჯი ჩვენს წელთაღრიც ხვამდე დაახლოებით 3000 წლით ადრე აშენდა. არავინ იცის თუ რატომ ააშენეს ის. თუმცა, თუ გავითვალისწინებთ თუ რა იდეალურადაა ქვები განლაგებული მზისა და მთვარის მოძრაობების მიმართ, მაშინ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს იყო რაიმე სარიტუალო ადგილი, ან შეიძლება რელიგიურიც. მაგალითად, ერთ-ერთი ქვა, რომელსაც ქვია ჰილსტოუნი, ისეთ ადგილასაა განთავსებული, რომ ზაფხულში მზე იქედან ამოდის და ზამთარში სწორედ მისი მოპირდაპირე მხრიდან ჩადის. ასევე არის განთავსებული რამდენიმე ქვა, რომელიც იდეალურად ემთხვევა მთვარის მოძრაობებს. როგორც აღმოჩნდა, სტოუნჰენჯს ხშირად სტუმრობდნენ რომაელები, რადგან მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი რომაული არტეფაქტია ნაპოვნი. თუმცა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მხოლოდ ვარაუდის საბაბს მოგცემს და დღემდე არ ვიცით რეალურად რისთვის ააგეს სტოუნჰენჯი. ესეც ტრიალ მინდორში დაყრდნილი ქვები, მეგობრებო,
რომელიც დღესდღეობით არის ამოუხსნელი. Როგორ მოხდა ეს აქ არავინ არ იცის 5000 წლის წინ მოიტანეს დაყარი. მოიტანიან, დაყრიან თუ როგორც არის, არ წაიღებიან. ვიღაცამ 5000 წლის წინ ეს ქვები აქ მოიტანა დაყარა და მაგის მერე გავართ და twins ვეჭყლეთ თუ რა მოხდა და ვინ მოიტანა ეს ყველაფერი. და თან 30 ფუნტს ვიხდით რომ შემოვიდეთ და ვნახოთ. მაგარია. წავედით ახლა შემდეგი გაჩერება არის ჯერემი კლარკსონის პაბი. დაახლოებით 5 წუთის წინ, 10 წუთის წინ გამეთიშა ინტერნეტი და ტელეფონს რაღაც დაემართა, უცბად გაითიშა, ჩაირთო და რუკაც გაითიშა. და ჩემ ინტუიციას მივხვევი, უკვე 10 წუთია, რაღაცა გზებზე გადაუხვიე, გადმოუხვიე. მყდარი თუ მიპოვეს სადმე დააწერეთ, რომ მიხვებოდა თავის ინტუიციას. ჩემმა ინტუიციამ კი ჩამიყვანა დანიშნულების წერტილამდე, მაგრამ იქ არ დამხვდა მაინც და მაინც კარგი ამბავი. გუშინ და რეზერვაციას რომ ვცდილობდი საიტზე, პრობლემა ჰქონდა საიტს და არ რეზერვებდა და ეს მომაჭერი პირდაპირ მეთქი იქნებ შევიდეთ, ხო იქნებ ვინმეს no show ქონდეს ან რაღაც თქო და აფშიც კი ვერ შეგიშვებო, იმდენად არ მაქვს ადგილიო ესე მითხრა რა. ანუ პარკინგზეც კი ვერ შემიშვეს. გამოვიდა რომ ტყუილად ჩამოვედი. ეხლა ვფიქრობ რამე თუ შეიძლება გავაკეთო, რამე თუ მოვიფიქრე, ოკეი, თუ არა და წავალიგრევე ოქსფორდში რა. არა და absolutely მინდა შემოსვლა. ესე მითხრეს რომ ვერაფრითო ვერ შეგიშვებო, იმიტომ რომ სულ რო ვიღაცამ გააუქმოს და შეგიშვაო, ძალიან დიდი პრობლემები შემექმნებაო რა. ამიტომ ვერ შეგიშვებო, მაბადიეო და. ნუ გასაგებია ახლა ამანაც სამსახური ხო არ უნდა დაკარგოს ჩემი ერთი ვიდეოს გამო და იქნებ გარედან მაინც შეგახედოთ როგორია. აი ესეთი რაღაცაა რა. პაბია ძალიან საკაიფო, როგორც ჩანს ბრიტანეთში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული პაბია, იმიტომ რომ მთელი აგვისტოს განმავლობაში არ არის ადგილი. მთელი აგვისტოს განმავლობაში. სამწუხაროდ შიგნით ვერ შევდივარ. გავშნევს ამოწმებენ ყველგან და ყველაფერში. მოკლედ როგორი ამბებია. უკნიდან ერთი ადგილი ვნახე გადასაფარი იდეაში, მაგრამ რა ვქნა არ ზის ჩემში ეგეთი რაღაცეები რა. მეც რო ბიზნესი მქონდეს და ვიღაცა ეგრე შემოიპაროს არ გამისწორდება რა, იმიტომ რომ კლიენტები მყავს, იმათ დავპირდი რომ private event-ია. მარტო ისინი იქნებიან და ამ დროს ვიღაცა მეპარება, ესე იგი ვერ ვაკონტროლებ, ხო? ხო და რაც მე არ გამისწორდება ჩემ ბიზნესში, სხვას რო გავუკეთო, არ მინდა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება YouTube-ზე კაი ნახვები ქონდეს ამას. არა უშავს. შემდეგ ჩამოსვლაზე ვესტუმრები და გაჩვენებ შიგნიდან ყველაფერს. მანამდე კი უბრალოდ აგერ ფოტოებს გაჩვენებთ, როგორია შიგნიდან რა. ინტერნეტიდან ამოგებოს. წავედი, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც უყურეთ ამ ვიდეოს და წარმატებებს გისურვებთ. კიდევ კარგი არ შევედი, არ შევიპარე იმ ბარში, უკრიდან. ნახეთ რა ამინდი წავოვიდა. წამში დაიწყო წვიმა, ანუ არც არაფერი ვაფშე, თვითონ არაფერი არ ხდებოდა და უცბად ისეთი წვიმა წამოვიდა, რომ ხალხმა პარკინგიდან ბარის შესასვლელამდე მისვლა ვერ მოასრო. დასვენდნენ გაიღუდნენ. და კაი არ შევედი. ვაა. ვიფიქრე ჯერემი კლარკსონის ფერმას ვნახავ და მაღაზიაში რამეს ვიყიდით ხო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ჯერემი კლარკსონის ფერმის მაღაზია იხსნა მხოლოდ 4 შაბათი და პარასკევის ჩათვლით. ეს არის 2 შაბათი. ხვალ ფრენა მაქვს. ასე რომ წავედი ოქსფორდში.